ლაზიგის ამერიკელი ავტორები სკანდალური სასამართლო პროცესებით იმუქრებიან. პრეზიდენტ სააკაშვილსა და მოლაპარაკებებში ჩართულ ხელისუფლების წარმომადგენლებს ისინი ტყუილსა და ქურდობაში ადანაშაულებენ. მეცხრე არხთან ინტერვიუში ლაზიგის ავტორები ხელისუფლების წარმომადგენლების გვარებს ასახელებენ და ამბობენ, რომ მაღალი რანგის ჩინოვნიკებმა მათ უკანონო გარიგება შეთავაზეს. ამერიკელ ბიზნესმენებს იმედად არსალია შეერთებულ შტატებში შეხვდა. I don't like liars. That man lied to me from the day he said hello to me and shook my hand. Businessman Andrew Murza kartul partnerobs esaubrobs. Sakartvelos qopili elchi Amerikashi Batu Tutelia, saelcho sarmomadgneli Nikorevazishvili da prezidentis administratsiis uprosi David Qashilashvili. Is adamianebi arian visats Andrew Murza asakhilebs da vints misitkmit sakartveloshi glazikis proektis gansakhortsielebvlat prezidentis sakhilit mis avtorebtan molaparegobs azarmoebda. Ogond akiqo shemotavazeba aranaeri khalaki gavaketot marto ხამანცკების ბიზნესი. ენდრიუ შეთავაზეს 8-დან 10 მილიონამდე და მეც იგივე შემომთავაზეს, ოღონდ ამ 10 მილიონიდან 2 მილიონი უნდა მიმეცა ბათუ ქუთელიასთვის. ლაზიდის ავტორებს მეცხრე არხი ვაშინგტონთან ახლოს პასადენაში შეხვდა. ბიზნესმენები ყვებიან, რომ სწორედ ამ ოფისში დაიბადა შავი ზღვის სანაპიროზე ხამანცკების ბიზნესის განვითარების იდეა. გეგმის მიხედვით ამ ბიზნესში რამდენიმე ათასი დევნილი დასაქმდებოდა. მუშახელი კი თვი ახლოს სპეციალურად გაშენებულ პატარა ქალაქში დასახლდებოდა, რომელსაც ლაზიკა დაერთმეოდა. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ საქართველოს. კვლევებმა დაგვარწმუნა, რომ შავ ზღვაში ხამანცკები განსაკუთრებით სწრაფად მრავლდებიან. ეს ბიზნესი ქვეყნისთვის მომგებიანი იქნებოდა. ჩვენ ხამანცკების ექსპორტს ვაპირებდით. ეს ბიზნესი უნდა ყოფილიყო ვაშალომიძის ხელში და მის ჯგუფის ხელში, ეს როგორც მე ამიხსნა რევაზიშვილმა, და ისინი იქნებოდნენ ჩემი პარტნიორები. ამის გარეშე არაფერი არ იქნებოდა. რაელის ამერიკელი ბიზნესმენების ლაზიკას ნელი სათქმელია, თუმცა ისინი კიდევ ერთ წყალზე მომუშავე ჩქაროსნული მატარებლის გეგმაზე მუშაობენ, რომლის დანერგვასაც პირველად ლაზიკაში აპირებენ. ენდრიუ მურძა საქართველოს პრეზიდენტს ქურდობასა და ტყუილში მას შემდეგ ადანაშაულებს, რაც სააკაშვილმა ანაკლიასა და ყულევს შორის ჯერ ქალაქ ლაზიკის პროექტის, შემდეგ კი ამავე სახელწოდების საბრძოლო მანქანის პრეზენტაცია მოაწყო. ლაზიკის ავტორები სკანდალური სასამართლო პროცესებით იმუქრებიან. Whatever takes, we're gonna win.